ხილბოსანი ეჩემ და ხილბოსანი რო გავიდე ხო ხლიანი 1 კილო ხლიანი გავიდე და აჯარინებ ლობიე და დაწერე ოხმი და წავართვი ოხმი პირველი პირიც და მეორე პირიც არ ვაძრავდა თხოვ გავაუქმენ ოხმი და მე ხალხი დიეს მაღაზიაში მაგერ აქეთ ჩეკი აფერი არა ცარიელი გარეთ ვზივარ მე აბა უნდა იყოს არავინ არა გარეთ ყველა ვაჭრობს იმანო ქუჩაში ვარ სიგნებს და მე მგავდი არავის არ უნდა ასე ქუჩაში სახადოს ხალხი ხო ჩაგ რომ მთელი საქართველოს დადგეს ფეხზე უბრალო ხალხი გლეხობა რომ ამ ხილბოსტანზე ჩექს რომ არ ამოვწერთ ხო ობიექტს რომ არ ეკუთვნის ობიექტში მუშაობს სხვა მე ვმუშაობ გარეთ 1 კილო ქლიავის გულობის და დამაჯარიმენ მე მე კი არა ობიექტი ობიექტი რატო უნდა დააჯარიმონ მაიძულონენ რომ არ გავყიდო გარეთ არ დავდგე და არ გავყიდო მე სხვა სამსახური არ მაქვს 200 ლარიანი წართმეული მაქვს ორთავე ქვითა იგი ოქმი პირველი პირიც და მეორეც წავართვი არ უბრუნებ უკან გამიუხმეთ ჯანიმა მეთქი მეუბნები რატო მე ვაჭრობ გარეთ ხო ობიექტთან რა უნდა ობიექტში სხვაია უკვე კი მართალია შინაურია სისხლი და ხორცია ჩემი ძმისშვილი მთელი ოჯახი ფეხზე ვიდექით, რომ ახალი მთავრობა, ახალი კანონები, კაი ბატონო, ოქტომბრამდე არ იქნება, ხომ? ახალი მთავრობა და ახალი კანონები. მინდა, რომ რაღაცა მაინც შეღავათი გქონდეს. პეტროსიანი ნანა, სურსაძე კიდევ კაი ჯანდაბა, სურსაძე იწერება, ხო? აგიმ ჯერა. არ ბატონი, დავანახე, დავანახე. ბატონო, ორივე ოქმი ჩემთან არის. რა, გვარი, 60-ზე რა. შვილი რომ არ ჩამდო, მიბრუნენ. ეხი და შენო, და დაგიწერებია. დაბუდი, აბაჟე, დაბუდი. დავიღალეთ ამდენი დაბრები არიან ასეთი სამსახურში არ უნდა. რა ნერვიულები. მართლა რა, ერთი ლუკმა შეჭმენი ყველა უნდა ჭამოს. ავად გახდება და იგი მე ჩემთან მოგდენ რომ არ ხავდი ოქმა მე მინდა მაგენთან